ხშირად. Როდესაც განიხილავენ გზას, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან დღემდე გამოიარა, პოლიტიკოსები ყველა ფლანგიდან, ანალიტიკოსები, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ხაზგასმით ამბობენ, რომ 2000-იანი წლების დასაწყისში ქვეყანას ძალიან დააკდა ზურაბ ჟვანიას პრაგმატული პოლიტიკა, რომ მისი სიცოცხლის შემთხვევაში საქართველო არ გამოივლიდა ულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკას 7 ნოემბერს, 26 მაის, აგვისტოს ომს და დიდი ისტორიული ოჯახის კარსაც ბევრად უფრო ადრე შეაღებდა. ზურაბ ჟვანიას პოლიტიკა ეფუძნება ჭეშმარიტ ევროპულ დემოკრატიულ ღირებულებებს და ამ ღირებულებების დამკვიდრებას ცდილობდა ქართულ პოლიტიკაში. საქართველოს მოქმედი პრემიერ-მინისტრი 2005 წელს საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა. მისი გარდაცვალებიდან დღემდე არ წყდება საუბარი იმაზე, რომ ის საკუთარი დაბალანსებული და მშვიდობიანი პოლიტიკით რადიკალის სააკაშვილისა და მისი გუნდისთვის ხელის შემშლელ ფაქტორად იქცა. Albert Movadro, როდესაც ყველა იმ კითხვას, რომელიც ჯვანიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით არსებობს, პასუხი გაიცემა. ზურაბ ჟვანია 9 დეკემბერს 60 წლის გახდებოდა. ნახეთ მარია მოშხელის სპეციალური რეპორტაჟი პოლიტიკოსზე, რომელმაც გაუსწრო დროს და რომელმაც ევროსაბჭოს ტრიბუნიდან ევროპას 24 წლის წინ პირველმა უთხრა მთელი საქართველოს სათქმელი, რომ საქართველო ევროპის განუყოფელი ნაწილია. Ერთადერთი რაც ჭირდება ამ ქვეყანას 4-5 წლის განმავლობაში, აი მეტი არც იქნება საჭირო, შემდეგ ეს ავტომატურ რეჟიმში წა ნორმალური მართლობა. ის კი არა რომ ბისმარკი, ელემენტარულად ნორმალური მართლობა. აი ქვეყნის განვითარების ფორმულა ყოველთვის ჰქონდა. ძალიან ახალგაზრდამ დაინახა ამ პროცესში საკუთარი ადგილიც. ჯერ საქართველოს მწვანეების შექმნა, შემდეგ თანამედროვე საკანონმდებლო ორგანოს სახე. მსოფლიო საჩვენა საქართველოს ადგილი პოლიტიკურ რუკაზე და ვიდრე ცოცხალი იყო, იყო დემოკრატიის გარანტი ხავერდოვანი რევოლუციის შემდგომ. ოცდათორმეტი წლის იყო, როდესაც თავმჯდომარე გახდნენ ძალიან ახალგაზრდა პოლიტიკური მოღვაწისთვის. მე მახსოვს ბევრი იმასაც საუბრობდა, რომ აი ძალიან ახალგაზრდა, გამოუცდელი, როგორ შეიძლება მას უფრო ძველი თაობის ხალხი საუბრობდა ამის შესახებ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ზურამ შესანიშნავად გაართვა თავი და აი სწორედ ამ პარლამენტი გამოიყენა როგორც კიდევ ერთი ძალიან სერიოზული იარაღი და ტრიბუნა იმისთვის, რომ თავისი იდეებისთვის, ასე ვთქვათ, თავისი იდეების განხორციელებისთვის გამოიყენა ძალიან საინტერესოდ. ეს მოქალაქეთა კავშირის დამფუძნებელი ყრილობა ედუარდ შევარდნაძე ზურაბ ჟვანიასთან ერთად ახალ პოლიტიკურ გაერთიანებას ქმნის. მოქალაქეთა კავშირის გენერალური მდივანი არჩევნების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე ხდება. ხალხს აღარ არის ზურაბ ჟვანია და პარლამენტის პროცედურები ზუსტად იგივეა, რაც მისი პარლამენტის თავმჯდომარეობის პირველივე დღეებში იქნა მიღებული. ძალიან კაფიოდ ჩამოაყალიბა ზურამა ეს პოზიცია, რომ ასე იქნება, რამდენი კომიტეტი იქნება კომიტეტში, ასე განაწილდება, თქვათ, როგორც შემადგენლობა, ისე საკომიტეტო თანამდებობები. პირველად ეს ყველას და არავის არ უკვირს დღეს. დღეს ეს კითხვა ხო არ გიჩნდება ახლა თქვენ ახლა მაგალითად, როდესაც ყველამ კარგად და კამპიოდ ვიცით, რომ კომიტეტის ყველა თავმჯდომარე ქართული ოცნების წარმომადგენელი ასე უნდა იყოს, ეს ყველას უკვე ავტომატურად მიაჩნია და მაშინ როდესაც ეს საკითხი დღეს ეს რიგში დაისვა, იყოს რაღაცა ძალიან დიდი მოულოდნელობა. დეპუტატებს შორის სკეპტიკოსების რიცხვი მალევე იკლებს. ახალგაზრდა რეფორმატორი პოლიტიკაში იმ დროს მასზე გამოცდილებს სულ სხვანაირ გამოცდილებას უზიარებს. შემოიღო ახალი ჩვენი მუშაობის პროცედურები. ადრე ვარიგებდით კანონპროექტებს, უყოლა იყო თეთრყალზე და უნდა წაეკითხა დეპუტატს, რომელი მოსმენაა. შემოიღო ეს ფერადი ფურცლები. ცისფერი, ვარდისფერი, მწვანე და უკვე იმის შემდეგ ყველა კითხულობდა. მწვანე მინდა, მწვანე და რაღაცა. გარდა მაგისა, ეტყობა ევროპიდან გამოიტანა, რომ მსვლელობა რომ მიყავდა თავმჯდომარეს, ესე იგი ჩაფუჩის რამდენი დარტყმა როდის უნდა ყოფილიყო
dam tabre bisas, sa ket fiz dasule bisas deragat, sa esi cu ahalishemu pe boli. Parlamentul reglementează și arhitectorii cărnii Europului există că pasăți trebuie. Eduard Chevardin a zis că ona tip politică și să cartolos cozirihteba. Joanie Sesmisrom să cartolos așcuma să trăiește abse pirone bubze gadis. Pirul să parlamentul delegație să te dăguirobit. Englisuris argim tădneda a să vă meti diplomatiuri unaris mcone deputat ebita complexteps. Când pirulat otchmuntă texmeci David Rezierul în Strasburgi. Strasburgi gata de Europa și Sabjo. Da, Italia, Italia, Smeva, da, Sirda, e curtier, tu bebis, da, la kebas, ratkma unda. Zura, bis, Italia, Italia, tahmare bit, ševerna dispactor, iskamoke ne bit, când radical uračev, toalet, es urtier, toba. Imitro, hoila perira sa cic, tkat. Razet ჩვენ საუბრობდით, თქვათ ის შენიშნები, რომელიც ჩვენს ევროპელ პარლამენტარებს ჰქონდათ, ყველაფერი, რასაც ჩვენ ვპირდებოდით, ეს ყველაფერი სრულდებოდა. Cartul americului urtiertobebi s-a zirkuelei o adulat ceasa arelitumța, dit politicos simtros, marketingit scargat esmota. Ჩვენ აი ვცდილობდით წარმოგვეჩინა რომ საქართველო არის სწორედ იმითი უნიკალური რომ იქ არის ლიდერი როგორც არის შევარდნაძე რომელსაც თქვენ ესე კარგად იცნობთ რომელიც არის თქვენთვის ესე სანდო და რომელიც არის უპრეცედენტო ყოფილ სხვა საბჭოურ ლიდერებს შორის იმიტომ რომ მას ის ორიენტაციას აკეთებს არა ძველ საბჭოთა ნომენკლატურაზე არამედ აი შეგხედეთ მოყავს აბსოლუტურად ახალი თაობა ძირითადად ამერიკულ უნივერსიტეტებში და ევროპულ უნივერსიტეტებში განათლება მიღებული ხალხი აქ იმაზე კი არ იყო მხოლოდ რომ ენა იცოდი და გრამატიკა სწორედ ლაპარაკია იმაზე რომ ჩვენ საუბრობდით იმენაზე იმ სიტყვებით რასაც ისინი იყვნენ შეჩვეულნი და ეს იყო მათთვის გამოაოგნებელი. Პირველი წარმატება ოფიციალურად 1997 წელს გაფორმდა. საქართველო ევროპის საბჭოში მიიღეს. ისტორია დაიწერა. თავარი თანაავტორი რომ ზურაბ ჟვანია იყო, ევროსაბჭოს წინ 2015 წელს გახსნილი მემორიალური დაფაც მოწმობს. ზურაბ ჟვანიას სახელი და გვარი წერია იქ, სადაც იდეებითა და მსოფლმხედველობით ყოველთვის იყო. Zura იყო გზა ევროპისკენ, უდავოდ. Მისი ხედვები, მისი ინტელექტი, მისი თქვათ. Თანამედროვე ევროპას ძალიან უხდებოდა ზურა რა, იქ იყო ასე თქვათ, მისი ადგილი, იქ იყო. 1999 წელს ზურაბ ჟვანია პარლამენტის თავმჯდომარედ მეორედ აირჩიეს. თუ მისი სპიკერობის პერიოდში წინა მოწვევის პარლამენტმა პოსტსაბჭოურ სივრცეში პირველმა შექმნა სრულიად ახალი საკანონმდებლო სისტემა, დაადგინა 7%-იანი საარჩევნო ბარიერი და განსაზღვრა აჭარის და აფხაზეთის ავტონომიის საკითხი, 99 წლიდან იცვლება განვითარების ტემპი და ურთიერთობაც პრეზიდენტსა და პარლამენტის თავმჯდომარეს შორის. ეს არის საკითხის დრო, როდესაც მთელი საქართველო, მთელი საზოგადოება შეთანხმებულია საგარეო პოლიტიკურ კურსზე და ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავებები დაიწყო ქვეყანაში გაყოფა თუ როგორ უნდა იყოს ქვეყნის შიდა მოწყობა და განვითარება შეუძლებელი იყო იმასთან შეგუება, რომ საქართველო ყოფილიყო და მისი მთავრობა ყოფილიყო ამდენად არაეფექტური, რომ რაღაც ელემენტარული გადაწყვეტილებები ვერ მიღებულიყო და ნუ რაც მთავარია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეუძლებელი იყო სრულიად ვითარებასთან შეგუება, რომ კორუფციამ თავიდან ბოლომდე ფაქტურად შეჭამა ქვეყანა, 8-ლარიანი პენსია თქვენს ალბათ აღარ გემახსოვრებათ და ფაქტურად უხელფასოდ არსებული სახელმწიფო სამსახური, რომელიც ნუ ბუნებრივი ასე ვერ გაგრძელდებოდა ვერავითარ შემთხვევაში. ეს არის ტოტალური უნიათობა ჩვენი ხელისუფლების. ზურაბ ჟვანიას ჰქონდა მკაფიო ეკონომიკური ხედვა. არ ერიდებოდა ტრიბუნიდან ღია კრიტიკას იმ გუნდის, რომელშიც იყო თავად და რომელსაც ქვეყანაში კორუფციის ავტორად თვლიდა.
ძალიან კაფიო ჩანდა რომ ცვლილებები საქართველოსში იყოს საჭირო და შესაბამისად აქ უკვე იყო ფაქტურად ქვეყნის გუშინდელ და მომავალ დღეებს შორის ბრძოლა და გააგრძელებდა წინსვლას მხოლოდ ის და მომავალში დარჩებოდნენ მხოლოდ ისინი ვინც აი საზოგადოების შეკვეთას შეაზრულებდა ყველაფერი ერთ ძალიან მარტო მას შემდეგ რაც მან ძალიან გამჭვირვალეთ Zime socialur pons, roca Rustavi ori sakitkhits daemata parlamentis spikerma gadaqvatileba miigo. 2001 tsals tribunidan daasrula Eduard Shevardnadzestan politikuri kavshiri. Es gadaqvatileba am gadatkomis shesakheb es mikhebuli ikna, rodesats sakartvelos mashindeli shinagan sakmeta ministri movida parlamentshi da zalyan mqetrat გააკრიტიკა ყველა ის რეფორმა, რომლის გატარებასაც პარლამენტი აპირებდა ჯერ საკანონმდებლო და მერე უკვე პრაქტიკული მიზნებისთვის. Და თან დაიძაბა ურთიერთობა და გამოცხადა შესვენება, შევედით ბიუროს წევრებიდან კომიტეტის თავმჯდომარეების ზურაბთან, როდესაც ზურამ გამოაცხადა, რომ მე მიიღე გადაწყვეტილება რომ გადავდგე. უცილებლად ვთვლი რომ გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ მე გადავდგები ჩემი თანამდებობიდან. როცა ბატონი ზურაბი აღარ იყო თავმჯდომარე და იყო ჩვეულებრივი დეპუტატი, მე არ მახსოვს რომ ეგ გამოსულიყო მიკროფონთან და სიჩუმე არ ყოფილიყო დარბაზში. მე ვგრძნობდი რომ სხვანაირი პატივისცემა ჰქონდა დეპუტატებს მაგის მიმართ. ჰქონდა ხალხის პატივისცემაც და ყველაზე მაღალი მხარდაჭერა არჩევნებში მის შექმნილ კავშირს ნინო ბურჯანაძესთან. არჩევნების გაყალბების შემდეგ პირველი საპროტესტო ტალღა ბურჯანაძე დემოკრატების ფილარმონიაში შეკრების შემდეგ იწყება. ის გაივლის პირველი ჩოლოქსეც. Revoluția შემდეგ ნაციონალებმა და დემოკრატებმა გაერთიანების შესახებ განაცხადეს. 2004 წლის თებერვალში ზურაბ ჟვანია აღმასრულებელი ხელისუფლების ლიდერი ხდება. სააკაშვილი პრეზიდენტი, გოგა ხაინდრავას კი პრემიერი კონფლიქტების მოგვარებას ანტობს. მისაღები ფიგურა ხარ ყველასთვის, იქაცო და ამიტომ იქნება აი ახლა სხვა დროაო ხო ნახე, მოведით ახალგაზრდა რაღაც ექნებ შევცვალოთო რა, იქ ჩვენი ძმები დავებრუნოთ. ჟვანიეს სამშვიდობო პოლიტიკა აღიარებული იყო ოკუპირებულ აფხაზეთშიც და სამაჩაბლოშიც. მისი აღქმა დე-ფაქტო ხელისუფლებებში ძალიან განსხვავდებოდა საქართველოს ხელისუფლების დანარჩენი ლიდერებისგან. აფხაზები და ოსები პირდაპირ ხედავდნენ, რომ ეს არის კაცი, რომელიც ცალსახად, ასე ვთქვათ, სამშვიდობო პროცესის მხარდამჭერი და ერთ-ერთი ორგანიზატორია. მხოლოდ მშვიდობით ხედავდა ამ ურთიერთობის დალაგებას, იმიტომ ენდობოდნენ აფხაზ სხვათაშორის სოხუმშიც და ცხინვალში, ზურაც ენდებოდნენ და პატივცემდნენ. საქართველოს ომს, როცა ცოცხალი იყო, გადაარჩინა ჟვანიამ. იხსენებს მისი კაბინეტის მინისტრი. ჟვანიას ზარმა, ამერიკის ელჩთან დასწრაფმა რეაქციამ შეაჩერა ფაქტობრივად დაწყებული კონფლიქტი. მახსოვს, ცხინვალში ვარ, მოლაპარაკებაზე ვარ, რაღაცა იქ შეხვედრა მიდის, ბომ დაიწყო. გავიგეთ რაღაცა იმისი, რა ქვია და გეუბნები შემოვიდა გაფიტრებული ჯოჩოები, რომ ის დაბომბა დაიწყო. მეოთხარი რა ხდება, ჩავჯექი მანქანაში, წავედი, ნუ მოკლედ იქ მთელი ამბავი იყო, ზურას დაურეკე ეგრევე. მეოთხარი რა საკეთებთ, ესე ხო არ გაგიშნით, რა საკეთ. მე აქედან არ გამოვალ, მეთქი, ცხინვალში დავრჩები თუ რამეც. ეგ იყო ცნობილი ისტორია, გახსოვს თავად რუსთავი ორზე კადრში გაწეოდა, ესე ти хели მივადე კა მეთქი რასაკე მანქანების колона ხო შეაჩერა მაშინ ზურამეს ამერიკის ელჩს დაურეკა ტეფტმა შეაჩერა მაშინ მე ტეფტი იყო მე მგონი მაშინ ხო ღამე ეს შიგი შეიყო ჩამოყალიბებული რა ეგ სახელმწიფოებათ მოაზროვნე ადამიანი იყო ნამდვილად და ამ თემაში ვთქვათ ერთადერთმა რაც განაპირობა რომ მე წელიწად ნახევარი იქ დავჭიდო და სამი თვის მერე მე მივხვდი უბრალოდ სადა ვარ რა ნალაპარაკები ქონდა კიდეც რა მე და მაგას ვახსოვს უთხარი რომ მეთქი ზურა პირველი შენ მოგიცილებენ მეთქი ხო იცი და ვიციო აი მაგის კაბინეტში ვიჯექით ეგ უკვე იგზნობოდა თვითონაც გზნობდა მაგას რა რთული იყო აი ზურა ფშანიას შემდეგ პრემიერობა კი და არა კი იმიტომ რომ ცხადია, ნუ პოლიტიკაში შეიქმნა ვაკუუმი. ახლა ამაზე ორი აზრი არ არსებობს.
da me am bakumis sheuseba arts mitsdi rom ekonomikashi da nu ar chekhnila problemebi ekonomikashi mdgomareoba storod rom kargi iqon politikashi sheikna udidesi vakuumi romelmats me ufikrob gansazvra sakartvelos shemdgomi samtsukharo ganvitareba ქვეყნის ისტორიაში 2005 წლის 3 თებერვალიც იმ თარიღს მიეკუთვნება, რომელიც საქართველოს განვითარების პერსპექტივას რადიკალურად ცვლის. ჟვანიას გარდაცვალებით ირღვევა ბალანსი, იწყებს კუდომას დემოკრატია მართველობაში. ვერც კი წარმომიდგენია, რომ მოვლენები ისე განვითარებულიყო ცოცხალი ზურაბ ჟვანიას პირობებში. ვერც კი წარმომიდგენია. ადამიანის უფლებები, თავისუფლებები სამართლიანობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია და დემოკრატია, ეს თავიდან ბოლომდე ფეხქვეშ გაითელა და სრულიად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არ მოხდება. 9 დეკემბერს ზურაბ ჟვანიას 60 წელი შეუსრულდებოდა. ქართველ ევროპელ პოლიტიკოს, რომელმაც მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე საქართველოს ადგილი ჯერ კიდევ 90-იანი წლების ბოლოს ევროპის საბჭოში ისტორიული სიტყვებით განსაზღვრა. ქვეყანა დეკემბერში მისი დაწყებული საქმის კიდევ ერთ მნიშვნელოვან ეტაპში ასრულებს, გააფორმებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. მე ვარ ქართველი და მაშასა და მე ვარ ევროპელი. I am Georgian and therefore I am European.